Operatsiya sakhelad Gdanis tsikhis kadrebi, romelits Ivanishultan daakhlobuli biznesmenis Vanochkhartishulis politikuri proekti iqo da ara patimarta darghouli uplebebis datsvan damnashavebis dasjak. Shabatis etershi gasajarovebuli skandaluri audio chanatseli politikoseps kidev ertkhel artsmunebs imashi rom kartuli otsnebis damputsneblis da misi uakhlosi garemotsvis ukan Kremli da piradad Vladimir Putin idgas, romelsats sakartveloshi 2012 წელს წინას არჩევნოთ ხალხის მართვა და არეულობის მოწყობა სურდა. რუსუდან ჯაბანიშვილი განაგრძობს ამ თემაზე გაკეთებული შეფასებებით პირველების ეთერში საუბარს. Diak opozitsiashi ambobeno rom am sakmestan dakavshirebit gamoikveta akhali detalebi amitom mishnolovania rom samartal damtsaveba dakitkhon qvela ispiri romelmats shesadzloa mishnolovani informatsia miatsodos gamodziebas da ert-erti aseti piri aris biznesmeni Vano Chkhartishvili. Opozitsiashi ambobeno imasats rom kartuli otsnebis khelts'era arodesats gakhmaurebul da sensitivuri sakmeebis gamodziebas kartuli otsneba politikuri interesebistvis iqenebs am shemtkhovashits amastan gvaqs sakme amitom opozitsiashi ambobeno rom kartuli ცნების პირობებში ეგრეთ წოდებული ციხის კადრების გამოძიების, ციხის კადრების საქმის გამოძიება არავითარ შემთხვევაში არ მოხდება, მას შემდეგ კი რაც ხელისუფლება შეიცვლება ქვეყანაში, უნდა შეიქმნას საგამოძიებო კომისია და სწორედ ამ კომისიამ დაადგინოს სიმართლე ეგრეთ წოდებული ციხის კადრების საქმეზე. ამ კადრებთან და იმ დანაშაულებთან, რომელიც თითქოს ამ კადრებზე არის აღწერილი, ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს. ზოგი არის ავთენტური, ზოგი არ არის ავთენტური, ზოგი დადგმულია, ზოგი არ არის დადგმული. დაუკვეთა ვიღაცამ, დადგა ვიღაცამ, იქ ხუთ ნომერ კამერასთან მიუშვირა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აშკარად გამოსაძიებელია, იმიტომ რომ სულ მცირე ეს არის ჩვენი უკვე ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი და შემცველი მნიშვნელოვანი სისხლის ამატრის დანაშაულებს. ამიტომ ეს ხელისუფლება ცხადე არ გამო მოიძებს, იმიტომ რომ ეს იქნება რაღაც თაკუთარი თავის ტალახიდან ამ ოღანის მცდელობა. უკი ახლა ამ სიუჟეტში რაც ინფორმაცია გავიდა და მე ვფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო გასული, შესაბამისად სტრუქტურება მაშინ შესაბამისი ნაბიჯები უნდა გადათქვა. მნიშვნელოვანია რომ ამ თემასთან დაკავშირებით შეიქმნა საგამოძიებო კომისია იმისათვის რომ დადგინდეს ყველა დეტალები, რადგან ამ თემაზე ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია.